მნიშვნელოვანი პროექტი გახლავთ ტურისტული კომპლექსი ენგურჰესე. ჩვენ ვიწყებთ ამ უნიკალური პროექტის განხორციელებას და ენგურჰესს ვაქცევთ საერთაშორისო დონის ტურისტულ კომპლექსად, რომელსაც მსოფლიოში ერთადერთი ანალოგი ამერიკის შეერთებულ შტატებში ეყოლება. ენგურჰესის ტურისტულ ცენტრს ექნება ძალიან საინტერესო ორიგინალური და ულტრა თანამედროვე ინფრასტრუქტურა და დარწმუნებული ვარ, ის საქართველოს ერთ-ერთ სავიზიტო ბარათად იქცევა. მნიშვნელოვანი ენერგეტიკული პროექტი ხორციელდება სვანეთში. მიმდინარეობს ნესკრა-ჰესის მშენებლობა. ეს პროექტი სრულიად ახალი შესაძლებლობაა ჩვენი ქვეყნის ენერგეტიკისთვის.